ამისათვის საჭიროა შეხვიდეთ სერვისების გვერდზე, აირჩიოთ შესაბამისი სერვისი, ამ შემთხვევაში Hellbound ჯეში ბალანსის შევსება, დააწვეთ ლოგოს. გადავედით უშუალოდ ფორმაზე, რომელიც უნდა შეავსოთ, რათა გადარიცხოთ თანხა Hellbound ჯიში. პირველ ველში სერვისის ტიპი უნდა აირჩიოთ სერვისის ტიპი, ანუ იგივე სერვერი, რომელ სერვერზეც გსურთ გადარიცხოთ ბალანსი. პირველი სერვერი არის Grazia 10x, მეორე სერვერი არის Grazia PVP. დაუშვათ გსურთ Grazia 10x-ზე თანხის გადარიცხვა. მეორე ველში პერსონაჟის სახელი უნდა აირჩიოთ თქვენი პერსონაჟის სახელი, რა თქმა უნდა, ჩაწეროთ, დაუშვათ ეს არის player. მესამე ველში უნდა ჩაწეროთ გადაცარიცხი თანხის ოდენობა ლარებში, მინიმუმ 1 ლარი, მაქსიმუმ 500 ლარი. დაუშვათ გსურთ გადარიცხოთ 200 ლარი. დამატებითი ინფორმაციის ველი. შეგიძლიათ დატოვოთ ცარიელი. დააწექით ღილაკს ანგარიშის შევსება. გადავედით ინფორმაციის დადასტურების გვერდზე, სადაც თქვენ უნდა დაადასტუროთ ფორმაში მითითებული ინფორმაცია, გადახედოთ მას, მაგალითად სერვერი Grazia 10x, პერსონაჟის სახელი player-ი, გადასარეცი თანხა 200 ლარი. თუ კი ყველაფერი სწორია, დააწვეთ ღილაკს ანგარიშის შევსება. გადავედით საბოლოო პაროლით დადასტურების გვერდზე, სადაც ბოლო ველში შეიყვანეთ თქვენი პაროლი, უნდა შეიყვანოთ თქვენი ემანის ანგარიშის პაროლი, რათა გადარიცხვა დაადასტუროთ პაროლით და დააწვეთ ღილაკს გადარიცხვის დადასტურება. რამოდენიმე წამში მითითებულ სერვერზე გადაირიცხება მითითებული თანხა. მადლობთ ყურადღებისთვის. კარგად ბრძანდებოდეთ.